თბილისის მოლში იტალიური სილამაზის სახლი პაოლო როსი გაიხსნა. თმის შეჭრა და შეღება, მანიკური, პედიკური, ვიზაჟი, ლაზერული ეპილაცია, კოსმეტოლოგიური მომსახურებები. პაოლო როსი მომხმარებელს ხელმისაწვდომ ფასებთან ერთად მაღალი ხარისხის მომსახურებას თავაზობს. Თავაზობთ მომხმარებელს უკრაინაში გადამზადებულ კაცს, როგორც თმის სპეციალისტებს, ასევე მანიკურის სპეციალისტებს, რამოდენიმე განსხვავებულ უახლეს პროცედურებს, მათ შორის შეღების შემცირებული დროით მომსახურებას, ლაზერული ეპილაცია, კოსმეტოლოგიური მომსახურება, ვიზაჟისტი, საერთოდ ყველაფერი, რაც შეიძლება სილამაზის სალონში ჩაიტაროს მომხმარებელმა. აქ უკრაინაში გადამზადებული სპეციალისტები მოგემსახურებიან. პირველად საქართველოში თმის შეღება განსხვავებული მეთოდით ხდება, რომელიც დროში შეზღუდვას ითვალისწინებს და პროცედურა 25 წუთამდე ამცირებს დროს. მოვედი იტალიური ბრენდის სალონის გახსნაზე, რომელშიც აღმოვაჩინე, რომ ძალიან მალე საქართველოში პირველად იქნება თმის რობოტით შეღება, რომელიც ამ ყოველფერს მოახერხებს 25-დან 35 წუთის განმავლობაში. წარმოიდგინეთ და უკვე ამით ვარ აღფრთოვანებული და ამ ყოველფერს ძალიან ველოდები მე. და მე არც გამიგია საქართველოში ეს სალონი იქნება პირველი და მე ამ სალონში ხშირად ვივლი და სხვათა შორის ძალიან ბევრი ისეთი დეტალი აღმოვაჩინე, გარდა საოცრად ლამაზი გარემოსი, აღმოვაჩინე, რომ უმაღლესი ხარისხის იტალიური პროდუქციით ხდება აქ მომსახურება და მაღალკვალიფიციური ნამდვილად ევროპაში გადამზადებული კადრები არის. თანამედროვე ტექნოლოგიები, რაც მფლობელებს აქვთ შემოტანილი, ნამდვილად სიახლეა დღესდღეობით რობოტი თმის შეღებისთვის გამოყენებული, ვთქვათ, არის რაღაც გარკვეული ახალი ტექნოლოგიები თმის დავარცხნის ტექნიკაშიც, ასევე არის გარკვეული სიახლე თმის შეჭრის სტილისტური სიახლეები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნო საქართველოში. იტალიური სილამაზის სახლი უახლოეს მომავალში გაფართოებას გეგმავს და თბილისში რამდენიმე სალონით იქნება წარმოდგენილი.